ალეო, ნოდო რა შვებ? C63-ს ვიღებ, რომელსაც შენი სტიკერი აქვს თეთრი, 2015-იანი, ესი არ არის და რამდენიმე კითხვა გვაქვს შენთან. გამოუშვი. აი ეს ავტომობილი არის stage 2. როგორც ვიცით, ჩვენ პატრონსაც ახალი ნაყიდი ყავს ერთი 10 დღის ჯერ კარგად არ ვიცით ყველაფერი. დარწმუნებული ვარ, რომ ჩემს მაყურებელს აინტერესებს, როდესაც C63-ს ყიდულობ, რა კეთდება ამ ავტომობილზე, პრობლემებს რას უნდა მიაქციოს ყურადღება და ზოგადად stage 2-ზე ასვლა და ცხენების მომატება რამდენად მარტივი ამბავია. ხო, ანუ ადვილი გასაკეთებელი მანქანაა და კარგი შედეგის მიღება შეიძლება ქართულთან შედარებით. ასე რომ არა ესი შეგიძლია გადაიყვანო ესის ვერსიაზე და კიდე ზევიდან დაუმატო ცხენის ჯალა რა. და მაგ შემთხვევაში რის შეცვლა გიწევს? Stage 1-ის პირობებში თუ აკეთებ, არაფრის შეცვლა არ გიწევს. შეგიძლია მიიღო 600 ცხენი, 620 მარტივად, მხოლოდ პროგრამით. Stage 2-ის შემთხვევაში სტანდარტულად დაუნპაიფები დაგჭირდება, სპორტული ჰაერის ფილტრები და კარგი იქნება გაგრილებას თუ გააუმჯობესებ თუ უნდა დატვირთო მანქანა რა.